მზაშია ტექნიკაურად, მაგრამ ჩვენ ისე თხოვეთ და შეგვექნება ორი გამოლობის და ერთი იქნება მაღალი გამოლობის. ანუ ეს არის მოძრაობა, რომ ყველა ერთად ერთობლივად კომისიამ განიხილა, ბიურომ განიხილა და 29000 არის. ფერსა გიორგი წმინდის და მუგარეთის მიმართულებით ვიწყებთ. დღეს საგრაფოს კომისია გამოვიდა და დაბრუნდა ბიუჯეტის შესწორებული ვარიანტით, რომელიც ჩვენგან შევიდა წერილობით, რომ რაღაცა გაეთვალისწინებიათ სათვალთვალო კამერების დადგმის ამბავი და ეს გათვალისწინებული იყო. ბიუჯეტი პირვანდელი სახე, რომელიც გადაგზავნილი იქნა საკრებულოში, განსახილველად დაგვიბრუნდა გამგეობას. შესაბამისად შევიდა ცვლილებები, გადახედილი იქნა 2016 წლის ხარჯები, მიმდინარე ხარჯები და ფაქტიური ხარჯებიდან გამომდინარე მოხდა დაკორექტირება. რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან დაფინანსდება ახალციხე ანის გზა, ახალციხე ფერსა გიორგი წმინდა მოგარეთის გზა, ხეოთი ურაველის მიმართულება, ვალეში მეგობრობის ქუჩის რეაბილიტაცია და აწყურში სათავენაგებობისა და შიდაქსელის რეაბილიტაციის სამუშაოები. სვირიტატანისის გზა და ასევე ელიაწმინდა ჭვინთის გზა. ეს გზები დაფინანსდება უკვე მთის ფონდის საშუალებით.